Ეზო, მოდი მოგეხმარე რასაკეთებ. შენ რასაკეთებ? შენ რასაკეთებ? მოდი მე ვაკეთებ. მოდი. ფოტოგრაფი ვარ. ეს ეხლა დავიწყე. ამდე ხანია ის ქვედას უჩვენ გაიგეგეთებულია. მოდი. ტელეფონი დაურე. იგი სად არის? გიგი. გიგი აქ იყო და რა ვიცი რამდენი ხანია. დიდი რაშვილი მინდა რა. ხო, ვიცი, მაგრამ აქ იყო და. დიდი ის დაურე. დაურეკავ ეხლა.